Nacjonaluri Mozraobis Kutaisis organizacijis Eurebis umravlesoba partia stovebs. Amis shesakheb opozicionerebma briefingze ganatskhades. Partiis mandatze uari kalakis 10-dan 7 mashtabis tsarmomadgenelma da sakrebulos frakciis 12-dan 7 deputatma tkva. Mati ganatskhadebit partiashi arsebuli ara formaluri martvelobis gamo isini tavis momavas nacionalur mozraobastan ertad vegar khedaven. Nika Meliastan ertiandebian da Mikhail Saakashvilis ertgudirchebian. Amac list asatskhishi chatarebuli partiis tsavmjdomaris archevnebis shemdeg miviget samsukharo realoba. Imtavitve sheusruleblobistvis kanzeruli dapirebit anu sitsruit satavesi movida menedjmenti, romelmats chamoatsila gamotsili da ertguli katrebi partias, moaghtina mati snuri ignorireba imis paralelurat, rotsa partiis martvis berketebtan წამოატივტივა პარტიიდან პარტიაში პირადი გამორჩენის მიზნით მომთაბარე მათ შორის მიხეილ სააკაშვილის უკიდურესი ლანძღვით გამორჩეული პოლიტიკოსები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა შეგნებულად დააყენეს კონფორმისტულ, სისტემურ, ფსევდოოპოზიციურ წარმონაქმნად გადაქცევის გზაზე. გამომდინარე ამ მოცემულობიდან გვინდა განვაცხადოთ, რომ დღეიდან ოფიციალურად ვტოვებთ პარტიის რიგებს. Ვერასოდეს ვერ ვეტყვი ადამიანებს იმას, რომ ოლიგარქიული მართველობა ხელისუფლებაში არის ცუდი და ის ჩვენ ოპოზიციაში გამოგვადგება. ვინაიდან წამს და მჯერა, რომ როგორც არაფორმალური, ისევე ოლიგარქიული მართველობა დამღუპველია ნებისმიერ საქმეში, ვინაიდან ეს ორი მართველობის ფორმა არ ფიქრობს ხალხზე. დღევანდელი ნაციონალური მოძრაობა გატენეს ისეთი ადამიანებით, რომლებიც ჯერ ნაცმოძრაობაში იყვნენ, შემდეგ დატოვეს პარტია, ლანძღეს პარტია, ლანძღეს მიხეილ სააკაშვილი და დღეს იმიტომ, რომ ზოგიერთი მათგანი პარლამენტში მოხვდეს, დაიწყეს ამ პარტიის ქება. თარხმავს არავინ არ ყრის, ბრძოლა გრძელდება, ქვეყანა არის გადასარჩენი და რუსული ტყვეობიდან დასახსნელი გვყავს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ოპოზიციონერთა განცხადებით ისინი საქართველოს უკეთესი მომავლისთვის ბრძოლას ახალი პლატფორმიდან განაგრძობენ. იყო ყველაზე მძიმე და რთული გადაწყვეტილება, რომელიც მე პირადად და ჩემს მეგობრებს მიუღიათ პოლიტიკაში ყოფნის დროს. აქ არიან ადამიანები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის დამფუძნებლებიც არიან, აქ არიან ადამიანები, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას დამარცხების შემდეგ შემოერთნენ. ყველასთვის ათელია და კარგად ცნობილია, რომ მალე გაკეთდება ახალი პლატფორმა, საიდანაც ნიკა მელიას პლატფორმა, რომელსაც ქუთაისის ნაციონალური მოძრაობიდან ის ადამიანები წავიდნენ, შევერთებით ყველა, ვიბრძოლებთ არაფორმალური მართველობის წინააღმდეგ, ვიბრძოლებთ ოლიგარქიის წინააღმდეგ და რაც დავარია მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებისთვის. Sakrebulos deputatebi partias tovebeni, magram frakcias ara.